თავი მეცხრამეტე. მოვიდა ორი ანგელოზი სოდომში საღამო ხანს, როცა სოდომის კარიბჭესთან იჯდა ლოტი. დაინახა ისინი ლოტმა, წამოუდგა მისაგებებლად და მდაბლა თაყვანისცა. უთხრა: აქეთ მობრძანდით, ჩემო ბატონებო, შემოუხვეთ თქვენი მორჩილის სახლში, ფეხს დაიბანთ, ღამეს გაათევთ, დილით კი ადრე ადგებით და თქვენს გზაზე წახვალთ. უთხრეს: არა, ქუჩაში გავათევთ ღამეს. არ მოეშვა ლოტი და მათაც შეუხვეს მის სახლში. გაუმზადა სასმელი ლოტმა, დაუცხო ხმიადები და ჭამეს. ვიდრე დასაძინებლად დაწვებოდნენ, გარს შემოადგნენ სახლს ქალაქის მკვიდრნი, სოდომელი კაცები, ჭაბუკი თუ მოხუცი, მთელი ხალხი მოადგა ყოველის მხრიდან. დაუძახეს ლოტს და უთხრეს: სად არიან ის კაცები, წუხელ რომ გესტუმრნენ? გამოიყვანე ჩვენთან, უნდა შევიცნოთ. გამოვიდა მათთან ლოტი კარის ზღურბლზე და გამოიხურა კარი. უთხრა: ნუ იზამთ ბოროტებას, ძმებო. აჰა, ორი ქალიშვილი მყავს, რომელთაც მამაკაცი არ იციან. მათ გამოგიყვანთ და უყავით, რაც გენებოთ. ოღონდ ამ კაცებს არაფერი ავნოთ, რადგან ჩემს ჭერქვეშ არიან შემოსულნი. უთხრეს: მოშორდი აქედან. კვლავ უთხრეს: მარტო ხელა კაცი, დგმურად მოსულხარ აქ და უკვე სამართალსში? ახლა მათზე უარეს საქმეს დაგმართებთ. არ მოეშნენ ამ კაცს, ლოტს, და მიეჭრნენ კარის შესამტრევად. გამოიწოდეს ხელი სტუმარმა კაცებმა, შინ შეეყვანეს ლოტი და ჩაკეტეს კარი. იმ კაცებს კი სახლის შესასვლელთან რომ იდგნენ, ციბრმავე მოგვარეს დიდიან პატარიანა და მათ ქანცი გაუწყლათ შესასვლელის ძებნაში. უთხრეს იმ კაცებმა ლოტს: კიდე ვინ აკავს აქ? სიძე, ვაჟები და ქალიშვილები. ყველა, ვინც კი შენიანი ამ ქალაქში, გაიყვანე ამ ადგილიდან, რადგან უნდა გავანადგუროთ ეს ადგილი, რაკი დიდია მათზე სამდურავი უფლის წინაშე, და მოგვავლინა უფალმა მის გასანადგურებლად. გავიდა ლოტი და ელაპარაკა თავის სასიძოებს, რომელთაც მისი ქალიშვილები უნდა ეთხოვათ, და უთხრა: ადეთით და გადით ამ ადგილიდან, რადგან ქალაქის განადგურებას აპირებს უფალი. სასიძოებს ეგონათ ხუმრობსო ლოტი. განთიადისას ანგელოზებმა დააჩქარეს ლოტი და უთხრეს: ადექი, მოკიდე ხელი შენს ცოლს და ორასულს, აქ რომ არიან, რათა შენც არ დაიღუპო, ამ ქალაქის უკეთურების გამო. ფეხს იცრებდა ლოტი და იმ კაცებმაც, რადგან უფალმა დაინდო ლოტი, ხელი ჩასჭიდეს მის ცოლს, მის ორასულს, გაიყვანეს და ქალაქის გარეთ დააყენეს. როცა ყველანი გარს გაიყვანეს, უთხრა ერთმა: თუ გინდა ცოცხალი გადარჩე, უკან არ მოიხედო, არცადმე გაჩერდი ამ ხარეში, მთა შეეფარე, თორემ დაიღუპები. უთხრა ლოტმა: არა უფალო, აჰა, მადლი მიპოვნია შენს მორჩილს, შენს თვალში. დიდია შენი წყალობა ჩემდამი, რომ მოიღე და გადამარჩინე. მაგრამ მთას ვერ შევეფარები, ვაი თუ უბედურებას გადავაწყდე და დავიღუპო. აგერ ეს ქალაქი უფრო ახლოსაა გასაქცევად, პატარაც არის, იქ შევაფარებ თავს. პატარა ქალაქია, გადავრჩები. უთხრა: კეთილი, შეგისრულებ ამ სათხოვარსაც, არ დავამხობ ამ ქალაქს შენ რომ ახსენე. აბა იჩქარე, შეაფარე იქ თავი, რადგან შენს იქ მისვლამდე ამ საქმეს ვერ აღვასრულებ, ამიტომ ეწოდა ამ ქალაქს სახელად ცოღარი. მზია მოვიდა ქვეყანაზე და ლოტიც მივიდა ცოღარს. აწვიმა უფალმა ციდან სოდომს და გომორს გოგირდი და ცეცხლი უფლისაგან. დაამხო ეს ქალაქები და მთელი მხარე, ამ ქალაქების მთელი მოსახლეობა და დედამიწის აღმონაცენი. უკან მოიხედა ლოტის ცოლმა და იქცა იგი მარილის სვეტად. წავიდა აბრაამი დილა ადრიანად იმ ადგილისკენ და დადგა იქ უფლის წინაშე. გახედა სოდომსა და გომორს და აჰა ხედავს, კვამლი ასდის მიწას, როგორც საკირედან ავარდნილი ბოლი. როცა ამხობდა ღმერთი იმ ხარის ქალაქებს, გაიხსენა ღმერთმა აბრაამი და გაარიდა ლოტინ გრევას, როცა ანგრევდა იმ ქალაქებს, სადაც ცხოვრობდა ლოტი. აიყარა ლოტი ცოღარიდან და თაში დასახლდა თავის ორ ქალიშვილთან ერთად, რადგან ცოღარში ცხოვრების ეშინოდა. ერთ გამოქვაბულში დასახლდა თავის ორ ქალიშვილთან ერთად. უთხრა უფროსმა უმცროს: მოხუცია მამა ჩვენი და კაცი არ არის ამ ქვეყანაში, რომ შემოვიდეს ჩვენთან, როგორც ქვეყნის წესი და რიგია. მოდი დავალევინოთ ღვინო მამა ჩვენს და მივუწვეთ, შთამომავლობა აღუდგინოთ მამა ჩვენს. შეასვეს ღვინო მამას იმ ღამით. მივიდა უფროსი და მიუწვა მამას, ხოლო მამამ ვერც დაწოლა გაიგო მისი და ვერც ადგომა. მეორე დღეს უფროსი ეუბნება უმცროს: აჰა, ვიწექი წუხელ მამა ჩემთან. შევასვათ ღვინო ამაღამაც,
მიდი და მიუძექი. შთამომავლობა აღუდგინოთ мама ჩვენს. შეასვეს ღვინო იმ ღამითაც мамას. ადგა უმცროსი და მიუძვა, ხოლო მან ვერც დაწოლა გაიგო მისი და ვერც ადგომა. დაორსულდა ლოტის ორი ასული მამისაგან. შვაძე უფროსმა და უწოდა სახელად მოაბი. იგი არის მოაბელთა мама დღევანდლამდე. უმცროსმაც შვაძე და უწოდა სახელად ბენყამი. იგი არის ყამონიანთა мама დღევანდლამდე.